მეტამ დაათობით ტექნოლოგიურმა კომპანიამ დღეს ყველაზე ძლიერი AI ხელსაწყო აკრძალეს. OpenClaw არის ღია კოდის აგენტი, რომელიც დავალებებს პირდაპირ შენს კომპიუტერში ასრულებს. ის ბოლო ორ კვირაში ვირუსულად გავრცელდა, რადგან თითქმის ყველაფრის ავტომატიზაციას ახდენს. მეტამ თანამშრომლებს ის დაუყოვნებლივ აუკრძალა, ხოლო სხვა კომპანიებმა ის ყველა სამუშაო მოწყობილობაზე დაბლოკეს. უსაფრთხოების ექსპერტებმა მას უაღრესად კომპეტენტური, მაგრამ სრულიად არაპროგნოზირებადი უწოდეს. რისკი: მონაცემთა გაჟონვა და არაავტორიზებული წვდომა კომპანიის საიდუმლო სისტემებსა და კოდის საცავებზე. OpenClaw-ს შემქმნელი პიტერ შტაინბერგერი ამავე კვირას OpenAI-ს შეუერთდა. ხელსაწყო, რომელიც ტექ კომპანიებმა აკრძალეს, შექმნილი იყო ადამიანის მიერ, რომელიც ახლა OpenAI-ში. ეს ნიშნავს, რომ ყველაზე უნარიანი AI ინჟინრები ვეღარ აკონტროლებენ, სად აღმოჩნდება მათი AI ხელსაწყოები. კომპანიები ბლოკავენ ხელსაწყოებს, ავტორები კი გადადიან სისტემებში, სადაც მეტი ძალაუფლება და ნაკლები ზედამხედველობაა. AI ხელსაწყოები ყოველკვირეულად ძლიერდება. კომპანიები ვერ ასწრებენ მათ საკმარისად სწრაფად შეფასებას. რას აკრძალავს შენი კომპანია ხვალ და ვინ გადაწყვეტს რა არის საჭიროება და რა საფრთხე?